მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მე გაჩვენებთ თუ არ გაქვთ ტელევიზორი ან თუ არ გაქვთ შეძენილი, ანუ არ გინდათ შეიძინოთ ან არ გინდათ ყულა თანხა დასახარჯავთ, როგორ უნდა გადააკეთოთ პროექტორზე თუ გაქვთ პროექტორი რა. ამის ნებისმიერი პროექტორი არსებობს და მთავარი რას რითაც უნდა გადააყენოთ, ან ის დეკოდერი ან PC ან Xbox ნებისმიერი. მთავარია ყოველს HDMI კაბელი ქონდეს. HDMI გაითვალისწინეთ. სხვა არა. ანუ HDMI A ესეთი თუ თქვენ დეკოდერს სხვანაირი აქვს ან რამე ვერ არა. Xbox PlayStation-ს და Nintendo-ს რო ესეთი მაგაში ორი აზრი არ არსებობს და პირველ რიგში ვიწყებთ. გავხსნი. აი ესეთი პულტი. ალბათ ეს იცით ჩემ ბოლო ვიდეოდან, ერთი თვის წინანდელი ვიდეოდან. ეს რაღაცა ვანდო ბიჭო, ვანდო. ნეტა ამას ვანდო ეს ჩემი ნივთი. ვანდო, რანაირი სახელი აქვს. მოკლედ შევაერთებ, შემოგიერთდებით. აი მეგობრებო, პირველ რიგში სანამ ჩავრთავთ, ესეთი HDMI კაბელი უნდა ვიპოვოთ, აი HD უნდა ეწეროს. აქ არ ჩანს შეიძლება, მაგრამ არა უშავს. შევაერთებ. შევაერთეთ მეგობრებო PCC-ს. პასის გადამყვანი. და ცოტა ხანი უნდა დავსტოპდეთ და შემოგიერთდებით მალე. აი მეგობრებო, ეხლა ჩავერთე და შევდივარ აი setting-ში. უნდა ვიპოვოთ HDMI კამერა, HDMI search-ი და ჩავრთავ PC-ს შემოგიერთდებით. აი მეგობრებო, ჩავრთე, შევუყაროთ ჩემი email-ი. Lender. Minecraft-ი, არა, Minecraft-ი არა. UFC 24, მაგალითად რა სიტყვაზე ვამბობ. ჩემი ჩრდილი კამერის ჩრდილი. EA Sports. The game. Ok. Start. ეხა აქ რაც გინდა ქენი. და აი მოკლედ მეგობრებო, აი ესე უნდა შეაერთოთ. გამოიწერეთ ჩემი არხი. თუ გინდათ ესე ხშირად გადავიღოთ ესეთი კარგი და მაგარი ვიდეოები. და მეგობრებო, თუ გინდათ ჩემნაირი კამერა იყიდოთ, მიდით ზუმერში და უთხარით Insta 360 Go 3S. ან თუ კონკრეტულად ჩემნაირი Go 3S არ გინდათ, შეგიძლიათ ვლოგერული აი ეს რო უჭიროთ რაღაცნაირი კამერა იყიდოთ Insta და ბევრი რამ. აბა ხედა, აბა ხო მეგობრებო, აი ეგ წერია სახელი Insta 360 Go 3S და აბა ხედა, აბა ხო მეგობრებო, ნახვამდის, გამომიწერეთ და კარგად.